მოგესალმებით ძვირფასწელი მაყურებლებო. მე გახლავართ ვართ ტელეკომპანია პეკატივის დამფუძნებელი ზაქარია როჭიკაშვილი, პროფესიით ექიმი. ჩვენი ერთგული მაყურებელი, მე მგონი და დარწმუნებული ვარ, კარგად მიცნობს. ასევე დარწმუნებული ვარ, ალბათ გაუხარდებათ ჩემი ნახვა ჩემს პაციენტებსაც და მე მინდა ყველა იმ ადამიანს მივმართო, რომლებმაც გამოხატეს მხარდაჭერა ჩემი კანდიდატურისადმი, როდესაც მე ვიყავი მაძიებელი, ასე ვთქვათ, პრეზიდენტობის კანდიდატად დარეგისტრირების. და 21815 ხელმოწერა შეგროვდა და ეს უშუალოდ ჩვენ თვითონ 18 სექტემბრის ბოლო დღე იყო, 18 სექტემბერი, როდესაც ჩვენ ეს ხელმოწერები უნდა შეგვეტანათ CSKO-ში და დღის 12 საათზე ჩვენს პატარა საარჩევნო შტაბში სამმა ადამიანმა დავთვალეთ ჩვენი მოგროვილი ხმები და აღმოაჩინეთ, რომ ჩვენ გვაკლდებოდა დაახლოებით 4000-მდე ხელმოწერა. და რაც ჩვენ სას არ გვაძლევდა კანდიდატად დარეგისტრირების. მაგრამ თავი ეს არ არის, ჩვენ კანდიდატად, ჩემი კანდიდატურა დარეგისტრირდებოდა თუ არა. იმიტომ რომ როდესაც ჩვენმა საარჩევნო კამპანიამ შეიტანა განაცხადი 22 აგვისტოს CSKO-ში და განცხადება საინიციატივო ჯგუფმა დაარეგისტრირა იქ, როგორც მე კანდიდატად, კანდიდატობის მაძიებელი დამასახელეს, იმ დღიდან მე არაერთხელ ტელევიზიითაც, პირად საუბრებშიც, მე თითქმის ჩემს ყველა ახლობელს და ჩვენს ტელემაყურებლებს განუცხადე, რომ აქ თავი სულ სხვა რამეში მდგომარეობდა ჩემი მონაწილეობა საარჩევნო წლევანდელ კამპანიაში. ჩემს ახლობლებს, ჩემს მეგობრებს, ჩემს ნათესავებს სულ ყველას გაუკვირდა ჩემი მონაწილეობა უცბად საარჩევნო კამპანიაში საქართველოს პრეზიდენტად, იმიტომ რომ ახლობლებმა განსაკუთრებით ყველამ იცოდა, რომ მე 1911 წლის 31 დეკემბრის, 31 მარტის შემდგომ, როდესაც ვირჩევდი ჩვენ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის პრეზიდენტს და მასთან ერთად ჩვენ ვაკეთებდით ჩვენს არჩევანს, ასე ვთქვათ, რეფერენდუმში ხმას ვაძლევდით საქართველოს დამოუკიდებლობას, იმ დღის მერე ეს არჩევნო ურნასთან ძვირფასო ჩემო თანამემამულენო არასდროს არ ყოფილა 47 წლის განმავლობაში. რატომ? იმიტომ რომ მე კანონმორჩილი მოქალაქე ვიყავი საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის. მე ჩემი ნება გამოვხატე და ავირჩიე საქართველოს პირველი პრეზიდენტი და ჯერჯერობით უკანასკნელი პრეზიდენტი. მე ხმა მივეცი საქართველოს დამოუკიდებლობას და მონაწილეობა მივიღე რეფერენდუმში. მე როგორ შემეძლო, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დამამხობელთა მიერ წამოწყებულ არჩევნებში თუნდაც ხმის მიმცემად დავრეგისტრირებულიყავი ერთხელ მაინც. ეს ხომ ღალატი იქნებოდა იმ რწამსის, რომელსაც მე ვემსახურებოდი მთელი ჩემი შეგნებული ახალგაზრდობა. თქვენ წარმოიდგინეთ, მე ბევრჯერ ტელევიზიითაც მითქვია, ჰიტლერი რომ ჰიტლერი იყო, მასაც კი არ უკადრებია ისეთი, მაპატიეთ და უნდა ვითხმარო ეს სიტყვა, თახსირობა, რომ დაუშვათ მის მიერ დაპყრობილ საფრანგეთში მოეწყო არჩევნები თავის სასარჩევად. არ მოუწყია მას არჩევნები არც პოლონეთში, თუმცა დაიპყრო პოლონეთი.
არ მოუწვია მას არჩევნები არცერთ თავის დაპყრობილ ქვეყანაში. Მაგრამ ჩვენ რასთან გვაქვს საქმე? როდესაც ჩვენ ჩვენი ნებით, ზოგიერთი მართლა თავის ნებით, საოკუპაციო ადმინისტრაციის მიერ დანიშნულ არჩევნებში თავისი ფეხით მიდის და ოკუპანტს აძლევს ხმას. მე მინდა ერთი რამ გითხრათ თქვენ. საქართველოში, როდესაც ეროვნული მოძრაობა ჩამოყალიბდა და ეროვნული მოძრაობა მას შემდეგ იყო საქართველოში, რაც 1921 წელს რუსმა ოკუპანტებმა, კომუნისტმა ოკუპანტებმა განდევნეს საქართველოდან საქართველოს დემოკრატიული მთავრობა. მას შემდეგ სულ იყო ეროვნული მოძრაობა. რა თქმა უნდა, ხან შესუსტებული, ხან ცოტა მოიკრებდა ძალებს, ხან ისევ დასხებდნენ, ისევ ანადგურებდნენ და თქვენ წარმოიდგინეთ, 1925-26 წლებში ერთი რეპრესიები გადაიტანა ამ ხალხმა. შემდგომ 1925-26-27-28 წლებში მეორე რეპრესიები გადაიტანა. შემდგომ 1944-45-46 წლებში კიდევ რეპრესიები საქართველოს გადაიტანა. 1942-43-44-45-46 წლებში ასევე ქართველმა ხალხმა რეპრესიები გადაიტანა და ეს ის ქართველი ხალხი იყო და მათ გადაქონდათ ეს რეპრესიები და ეწირებოდნენ რას? მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას. უამრავი ადამიანი საქართველოდან მთელი საუკუნის მანძილზე გაედინებოდა საზღვარგარეთ, წინა საუკუნეზე მაქვს ლაპარაკი, გაედინებოდა თავისი პოლიტიკური შეხედულებებისა და გამო გარბოდნენ ხალხი ჩუმად და ბოლოს 1960-იან წლებშიც გაიხსენეთ რამდენი ამის მსურველი იყო. თქვენ გაიხსენეთ 1983 წელსი უკვე ჩემი თაობის ხალხის თვითფრინავის ბიჭებს რო ეძახიან მათი დახვრეტა, რა უნდათ ისინი, რატო გარბოდნენ საბჭოთა კავშირიდან? იმიტომ რომ გაურბოდნენ საოკუპაციო ადმინისტრაციას. ისინი ფიქრობდნენ ეროვნულად, ყოველ შემთხვევაში მცდელობა ჰქონდათ ეროვნულად ფიქრის. და ამას 1987 წლიდან კიდევ ერთი დიდი ტალღა წამოვიდა ქართველთა ბრძოლის. მას შემდეგ, რაც ფართო ასპარეზზე გამოჩნდა ზვიად გამსახურდია, ფართო ასპარეზზე გამოჩნდა მერაბ კოსტავა, ისინი არასოდეს არ იყვნენ დაფარულები და დამალულები, ძალიან ხშირად და ბევრჯერ რეპრესირებულიც, სხვა შორის მე გეტყვით, 16 წლისები იყვნენ 1956 წელს, ზვიად დიდა მერაბი, როდესაც ისინი პირველად დააპატიმრეს. ის გამოიცით, ეს პატარა 16 წლის ახალგაზრდები გამოვიდნენ მიტინგზე, რომელიც სტალინის კულტის საწინააღმდეგოდ იყო გამართული და ხალხი სტალინს ეწირებოდა მაშინ და მაშინ ხალხს მიმართეს, რა დრო სტალინზე საუბარია, ჩემო ძვირფასო დიდო მეგობრებო, მათ მიმართეს მოსახლეობას, ჩვენ დამოუკიდებლობა უნდა მოვიპოვოთ და გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოსო. და 16 წლის ბავშვები მაშინ დაუყურეთ, 36 წლიანი ბრძოლა გააჩაღეს ამ ადამიანებმა, ბრძოლაში დაჭარმაგდნენ და მათ მიაღწიეს ქართველ ხალხთან ერთად, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის ნებასთან ერთად მიაღწიეს საქართველოს დამოუკიდებლობას. თუმცა ამას მერაბ კოსტავა ვერ მოესწრო. და დღეს ამ ჩანაწერს ვაკეთებ მე 2018 წლის 13 ოქტომბერს, როდესაც გასულია მერაბ კოსტავას გარდაცვალებიდან 29 წელი. ზუსტად 13 ოქტომბერს, 1989 წლის 13 ოქტომბერს მერაბ კოსტავა ბორიჩში მომხდარი ავარიის შემდგომ, მერაბ კოსტავა და ზურა ჭავჭავაძე, ორი უდიდესი ეროვნული ადამიანი დაკარგა მაშინ საქართველო. მაგრამ მათმა შრომამ, მათმა თავდადებამ, მათმა ქართველობამ გამოიღო შედეგი და 1991 წლის 31 მარტს ერთიანმა დამოუკიდებელმა განუყოფელმა საქართველომ იზეიმა დამოუკიდებლობის წუთები. რაც არ აპატიეს
ახალგაზრდა ქვეყანას. არაპატი ეს არ გეგონოთ ჩემო ძვირფასებო, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ოკუპანტი რუსების მიერ დაგეგმილი იყო საქართველოს დამხობა. თუ ჩვენ კარგად დაუკვირდებით 1992 წლის 13 მარტის დოკუმენტს, რომელიც შეიმუშავა უზენაესმა საბჭომ გროზნოში ზვიად გამსახურდიას მეთაურობით, შეიკრიბა იქ უზენაეს საბჭო თავისი ქვორუმით. მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა მაინც მას ქვორუმი, მიუხედავად იმისა, რომ უზენაეს საბჭოს დეპუტატების ძალიან დიდი ნაწილი, მაგრამ არასაკმარისი იმისთვის, რომ ქვორუმი არ ყოფილიყო, მიემხრო საოკუპაციო ადმინისტრაციას. და უფრო მეტსაც ვიტყვი, ძალიან ბევრი დეპუტატი თვითონ იყვნენ შემოქმედები და თვითონ იყვნენ ის აგენტები, რომლებმაც საქართველოს მოუწყეს, ასე ვთქვათ, 1992 წლის 6-დან 7 იანვრის ღამის ბართლომეს ღამე. დღეს ის ხალხი აქ არიან და უკაცრავად არ მინდა რომ აცხსავსდე რა ეწერა იმაში, იმ დოკუმენტში. დოკუმენტი ეძღვნებოდა შეფასებას 1991 წლის დეკემბერ, 92 წლის იანვრის მოვლენების შეფასებას, თუ რა მოხდა მაშინ საქართველოში, რანაირად დაემხო ეს ყველაფერი. და ხო ის საოცრება, უზენაეს საბჭო ადგენს ასეთი ფრაზით ამ შეფასებას აკეთებს ეს. საქართველოში 1991-92 წლების მიჯნაზე მომხდარი მოვლენები შეფასდეს როგორც უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ, კარგად დაიმახსოვრეთ რასაც ვამბობ, უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი, უცხო ქვეყნების აგენტურული ქსელის გამოყენებით და უცხო ქვეყნის სამხედრო ძალის გამოყენებით ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება. ეს სხვა არაფერია, თუ არა საქართველოს ოკუპაცია. აი პასუხი იმისი, რატომაც მე არ ვღებულობდი არცერთ არჩევნებში მონაწილეობას. ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდით იმისთვის, რომ ჩვენ რაღაცნაირად ჩვენი ხმა ისევ გაგვეღვივებინა და გაგვეღვიძებინა მოსახლეობაში. ამისთვისაც შეიქმნა ზუსტად ტელეკომპანია პეკატივი, რომელიც სულის ჩამდგმელი ქალბატონი ქეთევან სესიაშვილი და მისი მხარისამმელი მე ზაქარია როჭიკაშვილი გახლავართ. შეიქმნა რა ტელეკომპანია პეკატივი, მისი სრული დასახელებაა პრესკავკასია ტივი. პრესკავკასია ტივი იმიტომ, რომ არ არის ეს მხოლოდ ქართული პრობლემებით დატვირთული ტელევიზია და მას აქვს პრეტენზია, რომ კავკასიის, სრულიად კავკასიის საზოგადოებრივი მაუწყებელი გახდება და მოვა ეს დრო და იქნება ეს დრო დადგება. ჯერ ტელევიზია სულ 2 წლისაა, რაც პირდაპირ ეთერშია. ამ 2 წლის განმავლობაში დღევანდელი ჩვენი მაჩვენებლით, ჩვენი ესეთი უხეში გამოთვლით და უხეში მეთვალყურეობით, ჩვენ ვაკვირდებით, რომ დაახლოებით 200-225,000 ადამიანი ერთავს ყოველ დღე ჩვენს ტელევიზიას. ეს საქართველოს მასშტაბი. My video T gadis ჩვენი ტელევიზია მთელი მსოფლიოს მასშტაბით და აქვს ფანტასტიკურად საინტერესო ნახვები. აქვს დიდი გამოხმაურებები და 2 წლის განმავლობაში არაერთი ზარი გაისმის და დღეში არაერთი ზარი გაისმის ტელევიზიაში, რომლებიც სამადლობელი ზარებია. არცერთი მაყურებელი თქვენ წარმოიდგინეთ და მენდეთ მე ცხოვრებაში ესეთ რამეს არ წარმოვიწყვილები. არავინ არ ყავს მოწინააღმდეგე საწინააღმდეგო ზარი. ამან ჩვენ დაგვარწმუნა, რომ აუცილებელია
ამ ხალხის კონსოლიდირება და რასაც გარკვეულწილად ტელევიზია ახერხებს, მაგრამ ამ ხალხის შეხვედრაა საჭირო. რა თქმა უნდა, აქტიურ პოლიტიკაში ტელევიზია არც მე მსურს, რომ აქტიურად პოლიტიკურად ანგაჟირებული იყოს ტელევიზია. უბრალოდ ტელევიზია უნდა ლაპარაკობდეს მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს. ამან გადაგვაწყვეტინა ჩვენ ის, რომ და მოსახლეობის აზრმა, რომლებიც ძალიან ხშირად გვეუბნებოდნენ: კი ბატონო, თქვენ საუბრობთ ამას, თქვენ ამბობთ ამას, ძალიან კარგია, რომ თქვენ ხვდებით და ჩვენ გმოძღვრავთ ამას, მაგრამ მოძრაობა ქმედება. მე მიკვირდა, რატომ აინდამაინც ჩემ მხარეს იყო, აინდამაინც და ჩემ მხარეს იყო ეს მოწოდებები, იმიტომ რომ ჯერჯერობით დღეს ცოცხალი არიან, ცოცხალი არ ძალიან ბევრი უზენაეს საბჭოს, ასე ვთქვათ, შეურყვნელი დეპუტატებიც. და რატომ მათ არ სთხოვენ, მათ არ ეპატიჟებიან. მაგრამ როგორც ჩანს, ჩემმა კონსულტაციებმა, მე ძალიან ბევრი კონსულტაცია გავიარე. გავიარე როგორც უზენაეს საბჭოს ყოფილ დეპუტატებთან, ასევე უზენაეს საბჭოს მოქმედ დეპუტატებთანაც. მე გავიარე კონსულტაციები სასულიერო პირებთანაც, არა, რა თქმა უნდა, არა ყველასთან. გავიარე მეომარ ხალხთანაც კონსულტაციები, ჩემს სამეგობროსთან, და აღმოჩნდა, რომ ვიღაცამ უნდა აიყოს ეს დროშა ხელში, რომელიც ქართველ ხალხს, ასე ვთქვათ, კარადაში შეანახინეს და სააკაშვილმა საერთოდ დაამალინა კიდევაც ეს დროშა. ეს დროშა არის საქართველოსთვის არა მარტო ისტორიული დროშა. ამ დროშის ქვეშ ერთ საუკუნეში საქართველომ ორჯერ მოიპოვა დამოუკიდებლობა. ამ დროშის ქვეშ საქართველომ ორჯერვე დაკარგა თავისუფლება. და აუცილებელია საქართველომ მოიპოვოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება. როგორ? განაირად. განაირად და მხოლოდ და მხოლოდ დამოუკიდებლობის მოპოვება მოხდება მას შემდეგ, რაც აღდგება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია. კონსტიტუცია, რომელიც ქართველ ერს თავზე დაახია შევარდნაძემ და დაავიწყა. დღევანდელი ჩვენი მომავალი თაობა წარმოდგენაც არ აქვთ, რომ მათ მშობლებს ადრე ხმა ჰქონდათ მიცემული სულ სხვა კონსტიტუციაზე. და ეს კონსტიტუცია იყო 1918-21 წლების კონსტიტუცია, დამოუკიდებელი საქართველოს კონსტიტუცია. იმიტომ რომ ჩვენ მაშინ რეფერენდუმში ხმა მივეცით კონსტიტუციის აღდგენას და კონსტიტუციის საფუძველზე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. და ჩემო ძვირფასო ადამიანებო, თავი და თავი ამ დამალულ კონსტიტუციაში დევს. ნუ გონიათ, რომ ოკუპანტად მოსული გადაკეთდება კეთილის სურველად. ნუ გონიათ, რომ ვინმე საპრეზიდენტო სკამიდან და სავარძლიდან თქვენ უკეთეს ცხოვრებას მოგიტანთ. საქმე იმაშია, რომ როდესაც მე პრეზიდენტობის კანდიდატად მოვიაზრებოდი, მე მკითხეს, რომ რა შეიძლება რომ გააკეთოს და დაუშვა თქვენმა ადამიანმა, როდესაც გახდება პრეზიდენტი. მე პირდაპირ ვთქვი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი რადიო ინტერვიუ მოვასწარი და იმ რადიო ინტერვიუში ვთქვი: საქართველოს პრეზიდენტი თუ გავხდები და ღმერთი მაინც გაწყრება და გავხდები საქართველოს პრეზიდენტი, მე კაბინეტში არ შევალ, მე ავიღებ დროშას, საქართველოს დამოუკიდებლობის დროშას, და დავიწყებ ჩემს ამომრჩევლებთან ერთად პიკეტირებას პარლამენტის. ანუ იმ ბრძოლას წამოვიწყებ, რომელი ბრძოლაც წამოიწყეს ვიადმა, მერაბმა, რომელიც უნდა გავაგრძელოთ ჩვენ, ჩვენმა გუნდმა, თქვენთან ერთად, შემოძვირფასებო, იმიტომ რომ მე ვგრძნობ დაკვეთას ჩემი ერისას, რომ ერი უკვეთავს საზოგადოებას, ლიდერობას, ვიღაცას. და აღმოჩნდა,
რომ ეს ვიღაცამ უნდა იტვირთოს. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიტვირთებთ ამას. ეროვნულად განწყობილი ადამიანები. ზაქარია როჭიკაშვილი, თქვენი მონამორჩილი, კონსტანტინე ფორჩხიძე და ტელეკომპანია პეკატივი, ქეთი სესიაშვილთან ერთად. და პლუს მაგას მე მზად ვარ ჩემ ყველა მეგობართან, ჩემს ყველა თანამოაზრესთან ერთად. და ამის თანამოაზრეები ძალიან ბევრი გვყავს. და მათთან ერთად აუცილებლად ჩვენ გავაგრძელებთ მოძრაობას სრული დამოუკიდებლობისთვის. და რაც თავარია, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ ხელის მომწერებს, რომლებმაც ხელი მოაწერეს ასე ვთქვათ, ჩემს გაპრეზიდენტებაზე. დიდი მადლობა ძვირფასებო, ეს თქვენ იმით რომ გამოვიცხადეთ მენდობა, მე უფრო მეტი დავალება მომეცით, უფრო მეტი ვალდებულებები მომეცით და მე ვფიქრობ, რომ უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ერთად მოძრაობა. მოძრაობის დაწყება დავანონსებულია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მოძრაობა უნდა გაგრძელდეს. ვინც ამ მოძრაობას ეთანხმება, მე მინდა თქვენ გითხრათ ტელეფონის ნომრები, რომელსაც თქვენ დაგვირეკავთ რა, გამოხატავთ ჩვენს გვერდით თანადგომას და ამ ნომრებზე თქვენ გაიგებთ შეკრების დროსაც, შეკრების დღესაც და ასე შემდეგ. 5927777311 032218519, ეს ქალაქის ნომერია. 574-6099-92 577-40-83-82. თქვენ ალბათ ჩვენს ერთგულ ტელემაყურებლებს ეცნოთ ეს ნომრებია ჩემო ძვირფასებო, ტელეკომპანია პეკატივის ნომრები, რომ და ეს ნომრები ჯერჯერობით იქნება ჩვენი მოძრაობის ნომრებიც. და მე მინდა კიდევ გითხრათ, დიდი მადლობა თანადგომისთვის, დიდი მადლობა მამულიშვილობისთვის, დიდი მადლობა სულისკვეთებისთვის, რომელიც თქვენ კიდევ გაქვთ და სულ მუდამ გექნებათ. წინგველოდება დიდი ბრძოლები, წინგველოდება ხშირად და ხშირად ერთმანეთის გვერდით დგომა, ერთმანეთის გვერდით ბრძოლა და ერთმანეთის დაცვა, გაფრთხილება და საქართველოს სიყვარულში ცრთობა. მადლობთ ყურადღებისთვის.